სოფელ ორღულის ორ სხვადასხვა უბანში გზის მშენებლობა საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინსპექტირების ჯგუფმა დაათვალიერა. პროექტი განახორციელა ინდმე წარმე მურმანიტო გონიცემ ფაქტიურად ვადა ქონდა ბატონ შემსრულებელს 22 დეკემბრამდე და 5 დღით ადრე ჩაგვებარა აღნიშნული პროექტი. ხარისხი მოცულობების შესაბამისობაშია და ყველაფერი ხარისხთან დაკავშირებით შეგვიძლია ვთქვათ რომ დადებითად არის და შეგვიძლია კომისია მივიღოთ, რასაც ჩვენი რეზოლუციით და მიღება ჩაბარების აქტით დავადასტურებთ აუცილებლად. მომავალი წლიდან აუცილებლად განახლდება რეგიონალური პროექტების განსახორციელებელი ფონდიდან დაგეგმილი მსგავსი მუშაოები, ასევე მუნიციპალური ფონდიდან, ადგილობრივი ბიუჯეტიდან და სოფლის ხარდაჭერის პროგრამით, რა თქმა უნდა, გაგრძელდება კიდე ტრადიციულად ესეთი პროექტები. სოფელ ორღულში გზა გაკეთდა ორ მონაკვეთზე, აქტიურად ამ წუთში ვიყოფებით ერთ მონაკვეთზე, რომელიც ესე იგი მთლიანობაში დაგებულია 383 მეტრი. ამას დაემატა 12500 ლარი, რომელშიც შედის მოხრეშვა 400 მეტრის. და როგორც ხედავთ, ეხა საკმაოდ ნორმალურად არის შესრულებული სამუშაოები. ამოვიდა ინსპექტირების ჯგუფი, დავაფიქსირეთ მუშაობის პროცესში, შედგა ფარული სამუშაოების აქტები და საკმაოდ წარმატებულად განხორციელდა ეს პროექტი. ორღულის ადმინისტრაციულ ერთეულში ჭიღლაძე ქველაძეების და კესარლების უბანში მცხოვრებ მოსახლეობას ამდრომდე გზის გაუმართაობის გამო ორღულის ცენტრამდე გადაადგილება უჭირდა. ჭიღლაძე ქველაძეების უბანში სულ 383 მეტრის გზის მონაკვეთის მშენებლობა 72683, ხოლო კესარლების უბანში 485 მეტრი გზის მონაკვეთზე 93155 ლარი დაიხარჯა. ეს გზა იმდენად მნიშვნელოვანია მოსახლეობისთვის, რომ თითქმის ჩვენ ცენტრალური გზიდან კილომეტრზე მეტი გამოვიერთ, ალბათ კილომეტრ ნახევარ და ფაქტიურად ეს ზედაუბანი მოწყვეტილი იყო მთლიანად ამ ცენტრალურ უბანს, ასე რომ ვთქვათ, ამ გზაობის გამო. ეხლა ნებისმიერი მაცხოვრებელი ფიქრობ, რომ თავისუფლად შეძლებს ცენტრალურ გზამდე ჩამოსვლას, აღარ დადგება იმის პრობლემა კიდე, თუ არა ეს ცუდი ამინდი იქნება თუ კარგი ამინდი, რომ ფეხით ვერ შეძლოს გადაადგილება და ალბათ ეს არის ერთი, ამას მე ვეძახი რეალურადაც დახმარებითაც საუკუნის პროექტს ამ სოფელში. ძირითადად გვაწუხებდა ეს ამ გზის პრობლემები, გვინდოდა ძალიან გაგვეკეთებინა, ბევრ თავრობას მივმართეთ ხოლმე, მაგრამ მოხრეშავდნენ და თავისუფალი ამეთ გვაჯერებდნენ ამას ყველაფერს და ეხლა გაგვიკეთდა. ძირითადი პრობლემა ჩვენი ეს იყო, ეს გზა სოფელთან სხვანაირი გზა ჩვენ არ გქონდა სხვა მხრივ. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული ფირმა ინდმეწარმე მურმან ტოგონიძე ასრულებდა. სატენდერო პირობების თანახმად კომპანიამ სამუშაოები 17 დეკემბერს დაასრულა. ამას ჰქვია საუკუნის პროექტი. ეს ალბათ ერთი 50 წელიწადი და 10 წელიწადი არაფერი არ მოუვა. აქან ჩასმული რკინა და ბეტონი. ამაში რკინა იმდენადვე და ის ხარის 300 მარგიანი ბეტონი გაკეთებული. იშვიათობა არის. სამუშაოები ნორმალურად არის შესრულებული და ვიტყოდი რომ კარგად არის შესრულებული. რისთვისაც დიდ მადლობას უფრთის სამშრომლებს. მოსახლეობა ყოფილია იხედებით თქვენ თვითონაც და მე პირადად მე ყოფილი ვარ იმდენად რამდენადაც მოსახლეობის ყოფილიობა ჩვენზედაც აისახება. ახალი გზის პრეზენტაციას ადგილობრივებთან ერთად საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებელი დაესწრო. მე პირადად ყოფილი ვარ რომ ეს გადაწყვეტილება მივიღე და ახლობით 180000 ლარი გამოვყავით აღნიშნული პროექტებისთვის და ყოფილი ვარ რომ ყველაფერი დასრულდა ისე და ყოფილია ხალხი და მეც პირადად ვერთები ამ გაყოფილებას. დიდი მადლობა მინდა გადაუხადოს შემსრულებლებსაც. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების შესრულებული სამუშაოებით კმაყოფილი არიან და მსგავსი პროექტების განხორციელებას მომავალ წელსაც გეგმავენ.